Չեմ탄 խար պատարավ։ Յա։ Յա։ Իխավի մամացի, ջերման მე უნდა დამამარცხოს։ Ყველა ფერი კარგადაა, პატარავ. კიდევ ერთი დაგე კარგადავით. ელია! უნდა გენახა! ეს ლომი თითქოს არსაიდან გაჩნდა, მაგრამ ოვერიე! არ მცალია შენი ამბების მოსასმენად. მამა გეძახის. Samueli, დიდი წინასწარმეტყველი. ხომ გითხარი რომ ეს ის არ არის ვისაც შენ ეძებდი? ის ბავშვია. კიდევ ერთხელ შეხედე ჩემს უფროს ვაჟს ელიაფს. არა. ოფალმა ეს ამოირჩია. David, შენ ამორჩეული ხარ იმისათვის, რომ ერთდღესაც ისრაელის მეფე გახდე. რა გაქცევს შენ ასე განსაკუთრებულად? Იგებ. ეი! ჩვენი სკოლის მუსიკალური ჯგუფის გიტარისტი მე ვიქნები კვანტუმ. თავს რატომ ამბეზრებს მენელს? ჰეი! აქ კი არა უშავს შენს დაკრულს, მაგრამ ხალხის წინ რომ უკრავ, ეგ სულ სხვა. ბატონო ჯონსონ, პირველი გამომსვლელი სკოლის მუსიკალური ჯგუფისათვის იქნება კრის კვანტუმი. მიდი კრის, აჩვენე რა შეგიძლია. კრის, მიდი გთხო, რას აკეთებ? შენ ხომ სულ უკრავ? ო, მაგრამ არა, არა ხალხის წინ. გიტარის დანახვაც კი აღარ მინდა. კრის, რა კარგია რომ შენ ხარ. კრისმა მოსმენაზე არ დაუკრა.
ხომ თქვი რომ არავის ეტყოდი? რა? მე მხოლოდ გიზმას ვუთხარი. ის რობოტი არ ითვლება. აქ მაქვს ის რაც გჭირდება. კარგი რა კრის, გიზმო სიმს შეაკეთებს და დრო კიდევ გექნება რომ წახვიდე და დაასრულო გამოსვლა. არა, დაივიწყე. შენი იდეა იყო რომ პირველად მე გავსულიყავი. და ეს ცუდი იდეა იყო. აღარასოდეს დავუკრავ გიტარაზე. ხომ იცი რომ ასე არ ფიქრობ. უბრალოდ ცოტათი სცენაზე დგომის შეგეშინდა, სულესა. არა, ტოდი მართალი იყო. ჩემთვის კი ვუკრავ გიტარას, მაგრამ ვერ ხვდები რა არის საჭირო იმისთვის, რომ ჯგუფი შევქმნა და ხალხის წინ დავუკრავ. სუპერ ციგნი! ორა! ოღონდ მაგას ნუ ამოიღებ! უკვე დაბრუნე ხვევა! შეიძლება რომ ერთხელ მაინც შინდარჩე. მე თქვენ დიად გმირთან შესახვედრად მიმყავხართ. მასთან ვინც ღმერთმა განსაკუთრებული ნიჭით დააჯილდოვა. დაიყოს თქვენი თვალები სახილველად და ყურების სასმენად. სუპერ ციგნო. ამისთვის დრო არ გვაქვს. გიზ, რა მე ხომ არ გეცნობა აქ? ვიცი, აგრე ნანახი მყავხართ. გაჩუმდი გიზმო, საინფორმაციო სკანირება მოახდინე და გვითხარი სად და რა დროში ვართ. ჩემი გეოგრაფიული სენსორები მიმითითებს, რომ ბეთლემთან ვართ. ხედავ ორ ჯარს, დაახლოებით 12 კილომეტრის დაშორებით. ჩვენ თითქმის 3000 წლით უკან ვართ ჩვენი დროიდან. ჯარები გიზ, რა მაგარი იქნება რა? სულაც არ არის მაგარი. თავდამსხმელი დათვი მაგარი არა? რატომ უნდა დაგვესხას თავს დათვი? მე ნუ მეკითხები, დაჭიტრე! დათვი! გიზმო, თავდაცვითი პოზიცია დაიკავე. დედამიდა! ჩვენ დაგვიცავიო, ამას გეუბნებოდა. არა! შენ ამით მოგალი დათვი. ერთი ეგეთი მეც მინდა. კარგია იმის დანახვა, რომ ჩემი თავდაცვითი პოზიცია კიდევ მოქმედებს. ჰო, მაგრად დაგვეხმარე. არა გიზ. შენ ვინ ხარ? მე დავითი ვარ. მე ჯოი. მე კრისი ვარ. მე შია. რა? დღეს არ მიჭამია. დავით, მადლობ რომ გადაგვარჩინე. ალბათ მომავალში დათვებისგან თავს შორს დაიჭერთ. აუ, საით მიდიხარ? ჩემს ძმებთან საკვები მიმაქვს. ისინი ფილისტიმელებს ებრძვიან. შესანიშნავია. ეი, წამოდით, ნახოთ. გიტარაზე ვერ უკრავს რამდენიმე ბავშვის წინ. და ბრძოლის ველზე წაბრძანება კი უნდა. აბარა, რატომაც არა. დავით, ოდეს მე ყოფილ ხარ ბრძოლაში შენი ძმებივით? ჩემი ოჯახი ფიქრობს, რომ პატარა ვარ ამისთვის. გონიათ, რომ მხოლოდ მწყემსად გამოუდგები. ჰეი, გიზმო, მისმინე. გარკვია, როგორ შეიძლება სახლში დაბრუნება. კრისი სკოლაში უნდა მივიდეს, სანამ მოსმენა დამთავრებულა. ჯოი, ხომ იცი, შინ ვერ დავბრუნდები, სანამ სუპერ ციგნი არ წაგვიყვანს. ხო, მაგრამ რაღაც გზა ხომ უნდა არსებობდეს, რომელიც აქამდე არ გვიცდია. გიზ, ეს მნიშვნელოვანია. კარგი, შეგვიძლია აინშტაინის ფარდობიტობის თეორია გამოვცადოთ. მართლა? მზის სინათლეზე სწრაფად თუ ვიმოძრავებ, მაშინ დროში წინ წავალ. რა უცნა ორი მეგობარი ყავს? ჰო, შენ კიდევ ბევრი რამ არიცი. ისრაელიანთა ბანაკი ჩვენ ქვემოთაა. შეუძლია შეინიღბოს? შეინიღბო არ მჭირდება. ვამაყობ იმით როგორიც ვარ. ქვემოთ თუ ჩახვალ ამ შენი აბჯრით. გაიძულებენ რომ იბრძოლო. ვიბრძოლო? მე ერთი ღარიბი მწყემსი ბიჭუნა ვარ.
მაგარია. შიშარა. ეს რა იყო? მისმინეთ ისრაელიანო ჭიანჭველებო. თქვენი საუკეთესო გმირი გამოიყვანეთ და თუ გაიმარჯვებთ ორთა ბრძოლაში ჩვენ და ჩვენი ღმერთები თქვენ და თქვენს ღმერთს დავემორჩილებით. არც ისე საშიში ჩანხარ. შენ ერთი ხელითაც გაგიმკლავდები. თქვენი ფიქრეთ, რომ მე უნდა შემებრძოლოთ? მე ვიგულისხმე გოლიათი! ბუმბერაზი გათელი კაცი! ჩემ ფეხებთან დაემხეთ ისრაელიანებო! ვერაფერი გიშველით ახლა! თქვენს ღმერთს არაფრის გაკეთება არ შეუძლია თქვენთვის! დავით, არა! რა დაგემართათ ყველას? რატომ არავინ ებძვის მას? განაღმერთის ჯარებს ამ კაცის დამარცხება არ შეუძლიათ? აქ რასაკეთებ, პატარა ძამიკო? ელიაბ! რაში გვარგი ხარ? წადი, ცხვრებს მიხედე. რა დავაშავე? მე მხოლოდ ვიკითხე. წადი, აქ ბავშვების ადგილი არ არის. იციან მებრძოლებმა აქრისთვის არიან. განა არ აქვთ მიზეზი საბრძოლველად? მათგან თუ არავინ შეებრძოლება ამ გოლიათს, მე ვიზავ ამას. რა? დავით, არ ხარ ვალდებული ეს გააკეთო. მე უფლის მიერ ვარ არჩეული და აი ჩემი დრო დადგა. ჩვენი ჯარები უმოქმედოდაა. მათ უძლიერესი მეომარი გამოხავთ და ჩვენც ასე უნდა მოვიქცეთ. ის ვინც გაიმარჯვებს, ომსაც მოიგებს. ნუ თუ არავინ ყავს ისეთი, ვინც მას შეებრძოლება? ჩემო ბატონო, აქ არის ვიღაც, ვისაც გოლიათთან შებრძოლება უნდა. ის თავად გოლიათია, ცხრებს შორის. დავითი, ფსხემს იმ ბიჭუნა. ხუმრობის დრო არ არის. წაიყვანე ბიჭი. ჩემო ბატონო, მე არ მეშინია ფილისტიმელების. რის გაკეთება შეუძლია ერთ ბავშვს? რის გაკეთებას ვერ შეძლებს ერთი ბავშვი, როცა ამ ბავშვთან ღმერთია? ჩემო ბატონო, უფალი, რომელსაც დაუხსნივარ ლომებისა და დათოებისგან, მაძლევდა ძალას მათ დასამარცხებლად და ახლაც მომცემს ძალას, რომ ამ ფილისტიმელს უძლიო. მარტო უნდა გახვიდე? არა. ღმერთი იქნება ჩემთან. როგორც გინდა. არა, ეს სიგიჟეა. კმარა. ასე იქნება. ხვალ გოლიათს შეხვდები ბრძოლის ველზე. დავით, დაე ღმერთი იყოს შენთან. აუ, რა მაგარია? უკრავ? არა, ვუკრავდი. რატომ შეწყვიტე? ხალხს შეიძლება არ მოეწონოს, როგორც ვუკრავ. ვისთვის უკრავ? სხვებისთვის? მე იმისთვის ვუკრავ, ვინც მომცა ამის უნარი. მე ღმერთისთვის ვუკრავ. ნეტავ ახლა ჩემი გიტარა მქონდეს. მადლობ, გის. Thank you.
შესანიშნავია, მაგარი იყო. ისე კარგად უკრავ, ღმერთმა მოგცა ეს ნიჭი. მადლობ, შენც ასევე. თუ ღმერთმა ასეთი ნიჭით დაგაჯილდოა, მის სადიდებლად არ უნდა გამოიყენო? მგონი, ალბათ კი. დავით, თუ ყველა ფიქრობს, რომ გოლიათთან ბრძოლაში ვერ გამარჯვებ, შენ რატომ ხარ დარწმუნებული? ჩემს გულში ვიცი, რომ ღმერთი ჩემთანაა. ის მომცემს ძალას, როცა დამჭირდება. ეს მუსიკის მსგავსია. ღმერთის ნიჭს თუ გამოიყენებ, არასოდ ეს შეკეშინდება იმის, რომ დაუკრა. ესე იგი, თუ ღმერთი გაძლევს უნარს, მაშინ გოლიათის ზომას ან დარბაზის ზომას მნიშვნელობა არ აქვს? ფიქრობ, სწორად მიხვდი. ეს არ გამოდგება. არ შემიძლია აბჯრით სიარული. კარგი, მაშინ ჩემი ფარი მაინც აიღე. უფალი იქნება ჩემი ფარი. ისეთი მარტო სული ჩანს იქ. ჯოი, ის მარტო არ არის. ესე იგი დღეს არავინ გამოვა ჩვენს გოლიათთან საბრძოლველად? აბა, ათვლას ვიწყებ. მე შევებრძოლები მას. ბოდიში, მაგრამ შენ პატარა ხარ. კარგი რა, ხალხო. მე უმრის გამოგზავნას გთხოვთ და თქვენ ამას მიგზავნით? ყველაზე პატარა ისრაელიანის გეშინია? მაშ კარგი პატარავ. გოლიათო, შენთვის საუზმე მზადა. ჩემი ძმა თავს მოაკვლევინებს მას. იქნებ მე... გოლიათო, დღეს ჩაგაგდებ სუფალი ჩემს ხელში და დაგამარცხებ. შენი ჯარის მეომართა გვამებით ის ფრინველთა საკვები გახდება. ამისათვის ბავშო, ნაკოძებად გაქცევ და მე კიძულებ დაგიმდევ და გაგანადგურებ. წნარად იდექი რომ მოგკლა. არა, ეს ბრძოლა უფლისა. დღეს შენ ვერ დამამარცხებ. შენ ეხლა მოკვდები. აიღე. შენ ხბლითა და შუბით გამოდიხარ ჩემთან. მე კი საბაოთ უფლის სახელით გამოდივარ შენ წინააღმდეგ. შენი ღმერთი უძლურია. ჩემი ღმერთი სუსტი არ არის. მალე შეძლო. შეძლო. არის, შესანიშნავია. მან გაიმარჯვა.
დაინახეთ, ეს ჩემი ძმა, დავითი, რომელმაც გოლიათი მოკლა. ხედავთ, ყველა ამბობდა, რომ ვერ შეძლებდა, მაგრამ ღმერთის დახმარებით შეძლო. კრის, ეს ხდება! ბრუნდებით! ო, მეჯავრება ეს სუთი! Ну то мартла ისე ვიქვართ. მოსმენა დამთავრებულია. ვისთვის უკრავ? მე ღმერთისთვის ვუკრავ. ესე იგი, თუ ღმერთი გაძლევს უნარს, მაშინ გოლიათის ზომას ან დარბაზის ზომას ნიშნულობა არ აქვს? გიზმომ, ჩემი გიტარა. მიდი, დაუკარი კრის. შენ რა გინდა? ხალხომ, სიმიატრე გამიწყდა და იცით, სინამდვილეში ძალიან ნერვიულობდი და ისა მოკლედ იმის თქმა მინდა რომ კიდევ ერთხელ გამოვალ მოსმენაზე. არავით არ შემთხვევაში. კეთილი იყოს შენი მობრძანება, შვილო.
Let me